scrips, ძალიან განსხვავებული კლინიკური მიმდინარეობა აქვს, ასე რომ შეფასება ექიმის მხრიდან, ან თუნდაც მოსახლეობის მხრიდან, რა ტიპის ვირუსთან გვაქვს საქმე, ხშირ შემთხვევაში სავსებით შესაძლებელია. Gripis virus გამოარჩევს სხვა ვირუსებისაგან დაავადების შედარებით მძიმე მიმდინარეობა. Ეს არის მაღალი ტემპერატურა 38-39 ნახევარი და უფრო მეტი. Საერთო სისუსტე, თავის ტკივილი, ყელის ტკივილი, კუნთებისა და სახსრების ტკივილი, უმადობა, ყველაფერი ამის უკან მხოლოდ გრიპის ვირუსი შეიძლება იდგეს, სხვა ტიპის ვირუსებს, რომელიც ახლა ქვეყანაშია, ესეთი დაავადების სიმძიმის გამოწვევა არ შეუძლიათ. Ასე რომ, თუ თქვენ ეს სიმპტომატიკა გაქვთ, ლაბორატორიული დადასტურების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ გრიპის ვირუსი გვაქვს და აქ შესაბამისი მკურნალობაც და რაც ყველაზე მთავარია, მკურნალობის ადგილის განსაზღვრაც უკვე მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით 5 წლამდე ასაკის ბავშვებში. ჩვენ მკაფიოდ გვაქვს განსაზღვრული მოსახლეობის რა ფენა წარმოადგენს რისკი ჯგუფს, ანუ მოსახლეობის რა ფენაში შეიძლება გრიპი მიმდინარეობდეს უფრო მეტი გართულებები. Ეს არის 5 წლამდე ასაკის ბავშვები, ეს არის ორსულები, ეს არის 65-ზე გადაცილებული მოსახლეობა, ქრონიკული დაავადების მქონე პირები, აი მათთვის გრიპის ვირუსი პოტენციურად სერიოზული გართულების გამომწვევი, ასე რომ ესეთ შემთხვევაში უმჯობესია მართვა ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ იყოს და ექიმამ იყოს გადაწყვეტილება, ხომ არ არის საჭირო პაციენტის ჰოსპიტალიზაცია. განსაკუთრებით 2 წლამდე ასაკის ბავშვებში უმჯობესია, რომ დაავადების პირველივე დღიდანვე ექიმი იყოს ჩართული პაციენტის შეფასების პროცესში. აქ კიდევ ერთი აუცილებლობა, რომელიც განსაზღვრავს ექიმის ჩართვას დაავადების დიაგნოსტიკასა და მართვაში. გრიპის საწინააღმდეგო ეფექტური ანტივირუსული პრეპარატი არსებობს. Ეს არის ოზელტამივირი, რომელიც განსაკუთრებით ეფექტურია დაავადების სიმპტომების გამოვლენიდან პირველი 48 საათის განმავლობაში. Რა თქმა უნდა, მისი დანიშნა მესამე, მეოთხე, მეხუთე დღესაც შეიძლება, მაგრამ რაც უფრო ადრე დავიწყებთ ამ პრეპარატის მიცემას, მით უფრო უკეთესია. ამიტომ თუ ექიმი შეაფასებს თქვენი შვილის მდგომარეობას როგორც გრიპს, თუ ამავდროულად შესაძლებელია გრიპის გართულებასთან, თქვა ფილტვების ანთებასთან მქონდეს საქმე და ექიმა გადაწყვიტოს თქვენი ბავშვი საავადმყოფოში მოთავსება, აქ უკვე ძალიან მნიშვნელოვანია ანტივირუსული პრეპარატის დროულად დაწყება, რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ექიმის გადასაწყვეტი, ამიტომ ცირი ასაკობრივ ჯგუფში ექიმის ჩართულობა დაავადების პირველივე დღიდანვე არის ძალიან მნიშვნელოვანი. Თუ ჩვენ საუბრობთ, რა შეიძლება ბინაზე იყოს გამოყენებული და გადაწყვეტილება ანტივირუსულ პრეპარატთან დაკავშირებით ექიმა უნდა მიიღოს, მაგრამ ტემპერატურის მართვა უკვე ყველა ოჯახში არის შესაძლებელი, 38 ნახევარი და მეტი სიცხის დამწევის საშუალების მიცემა იქნება ორმხრივად ეფექტური, შეგვიმცირებს ტემპერატურას და ამავდროულად ამ საშუალებას შეუძლია ტკივილის საწინააღმდეგო მოქმედების გამოვლენაც, ასე როცა ჩვენ ვამბობთ, რომ კუნთებისა და სახსრების და თავის ტკივილი აღინიშნება და ცხელება, თუ ჩვენ გამოვიყენებთ ან პარაცეტამოლს, ან ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდულ საშუალებას, ეს საშუალება აი ამ ტკივილზე და ტემპერატურაზეც ძალიან კარგად მოქმედებს, ოღონდ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინტერვალი დავიცვათ ორი მიცემა შორის და მინიმუმ 6 საათიანი ინტერვალი იყოს შენარჩუნებული. გრიპისათვის დამახასიათებელია ტემპერატურის უფრო მეტად გახანძლება, მაღალი ტემპერატურა შეიძლება 3-4-5 დღეც კი გაგრძელდეს და მთლიანობაში დაავადების ბოლომდე გამოჯამრთელებას საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი ჭირდება. გრიპის მართვა, განსაკუთრებით მისი კლასიკური მიმდინარეობის შემთხვევაში, უმჯობესია ექიმის კონსულტაციით მაინც განხორციელდეს, ექიმთან კონდეს ჩვენ თუნდაც სატელეფონო კონსულტაცია, იცოდეს მდგომარეობა, აქ სუნთქვის გაძნელება, გახშირება, სატურაციის აპარატი, ეხლა მოწყობილობა, მე მგონი ყველა ოჯახშია საქართველოში კორონავირუსის პანდემია, ძალიან კარგი ცვლილება შემოიტანა ჩვენი ოჯახების აღჭურვილობაში, თერმომეტრთან და წნევის აპარატთან ერთად პულსოქსიმეტრიც ყველა ოჯახში, ამიტომ აქ პულსოქსიმეტრის გამოყენება ფილტვის პროცესში ჩართვის მონიტორინგის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და 94-ის ქვემოთ მაჩვენებელი მაინც უნდა იყოს ექიმთან შეთანხმებული, თუ რა უნდა გაკეთდეს მომდენო პერიოდში.